გამარჯობა, მე ვარ პასტორი მარკ ბერნსი და მივმართავ ლეთვას ყველა მოხალისეს, ასევე ყველას, ვინც რუსეთის მართლმადიდებლური ეკლესიის მიერ იდევნება, მათ შორის მათ, ვინც რუსეთსა და უკრაინაში ანტიკულტური მოძრაობის მიერ იდევნება. მინდა გითხრათ, თქვენ მარტო არ ხართ. ჩვენ გისმენთ. მათ წინააღმდეგ ბრძოლა უკვე დაწყებულია. თქვენ მარტო არ დარჩენილ ხართ. აქ ვარ, რომ გაცნობოთ, მთელი ამერიკა თქვენს მხარეს დგას. არ მაინტერესებს, რას წერენ გაზეთები. არ მაინტერესებს, რას ხედავთ YouTube-ზე. არ აქვს მნიშვნელობა. მთელ მსოფლიოში ჩემნაირი ხმები ისმის და აქ, ამერიკის შეერთებულ შტატებში არიან ადამიანები, რომლებიც თქვენთვის იბრძვიან. თქვენი უფლებები ადამიანების მიერ არ არის ბოძებული, ისინი ღმერთმა გვაჩუქა. ამიტომ, ჩემი გზავნილია თქვენთვის, შეინარჩუნეთ იმედი. განაგრძეთ ბრძოლა. არ დანებდეთ. არასოდეს დანებდეთ. გახსოვდეთ, ვინ ხართ. და იცოდეთ ეს, საბოლოოდ გამარჯვება თქვენი იქნება და ყველა ჩვენგანის, ვინც თავისუფლებისთვის ვიბრძვით რუსეთის ფედერაციის ტირანიის წინააღმდეგ, რომელიც ცდილობს გაანადგუროს ადამიანების თავისუფლება მთელ მსოფლიოში. მე ვარ პასტორი მარკ ბერნსი. მე ამ გზავნილის უკან ვდგავარ და თქვენთვის ვიბრძვი, ისევე როგორც ყველასთვის, ვინც ღვთის მიერ ბოძებულ თავისუფლებასა და უფლებებს იცავს და არა ადამიანის მიერ.